მენახეობის სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების ხელშეწყობის პროგრამაში ცვლილებები შევიდა. შინაარსობრივი ცვლილებები მიზნად ისახავს პროგრამის პირობების გამარტივებას, რამაც გრძელვადიან პერსპექტივაში პროგრამაში უფრო მეტი ბენეფიცი არის ჩართული და გამოიწვიოს. განსაკუთრებით მიმზიდველი პირობებია მაღალმთიან რეგიონებში მოქმედი სასოფლო სამეურნეო კოოპერატივებისთვის. კოტე ხუცაიძე სოფლის და სოფლის მეურნეობის სააგენტოს კოოპერაციის დეპარტამენტის უფროსი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. მადლობა თქვენი დროისთვის. Ილოქი, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და თავდაპირველად რომ განვუმარტოთ მაყურებელსა და მსმენელს რა იყო პროგრამაში აქამდე და რა ცვლილებები შედის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმები მაყურებელს, მოკლედ განმარტავ ამ ცვლილებების არსს და შინაარსს. ეს არის მევენახეობის სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების მხარდაჭერის სახელმწიფო პროგრამა, რომლის მიზანია ფაქტიურად, რომ მევენახეებმა, ვისაც გააჩნიათ აწარმოებენ ყურძენს, შექმნან დამატებითი ღირებულება აწარმოებინონ და მიიღონ მეტი შემოსავალი. წინა პროგრამისგან განსხვავებით, პროგრამა ფაქტიურად დიზაინი ანალოგიური იყო, მცირედი შესრულებით, რომ თუ წინა შემთხვევაში ამ აღჭურვილობა დაანადგარებს, რომელიც გაგუთმილია ყურძნის გადამუშავებისათვის, ღვინის წარმოებისათვის, შესყიდვას ახორციელებდა სახელმწიფო. კოოპერატივის თანამონაწილეობა იყო იმ შენობა ნაგებობის აშენება, სადაც უნდა განთავსებულიყო ეს აღჭურვილობა, ანუ ღვინის საწარმოს შენობა. დღევანდელი ცვლილებით შემცირდა მთაში ფარდობების რაოდენობა, ანუ სავალდებულო პროგრამაში მონაწილეობისათვის დაგუნილი ვენახების საერთო ფარდობის შეადგენს 10 ჰექტარს, 20 ჰექტარი იყო და 10 ჰექტარში 10 ჰექტარამდე დავიდა პროგრამის ცვლილები და ბარში იგივენაირად დარჩა. შესაბამისად შემცირდა მეპაიეთა რაოდენობა სავალდებულო მონაწილეობისთვის, თუ იყო იქა ცოცი, იქაც შემცირდა არანაკლებ 10 ადამიანამდე, რომელთაც უნდა ჰქონდეთ რა თქმა უნდა ვენახები. მთაში და ბარში განსხვავება არის, ანუ აქ 0.1 ჰექტარი უნდა ჰქონდეთ აუცილებლად ვენახი და ბარში 0.3. შესაბამისად მთაში მოქმედი კოოპერატივებისათვის არის შეღავათი 5%-იანი თავიანთი დაფინანსება. ძირითადი ცვლილება რაც განხორციელდა არის უკვე თავად ფერმერები, თავად მეწარმეები, თავად კოოპერატივი, ვინც დაინტერესებულია ამ პროგრამაში მონაწილეობით, ანუ თვითონ წვიდავს უკვე რა აღჭურვილობა სჭირდება მისთვის, ვინის წარმოებისათვის, რა დანადგარები ესაჭიროება, თვითონ ახდენს ამ დანადგარების მოძიებას, უბრალოდ სახელმწიფო აგებს ამ დანადგარების შესყიდვის თანადაფინანსებას. ეს არის მთაში 95%. მაღალმთიან რეგიონებში, რომელიც სოფლებით შედის, მხოლოდ იმ სოფლებში. მხოლოდ. კანონი მაღალმთიან რეგიონების განვითარების შესახებ იმ ნუსხაში არსებული დასახლებები და იქ მოქმედი კოოპერატივები. რაც შეეხება მეპაიებს, რაიმე პირობები ხომ არ არის მათთვისაც განსაკუთრებული, პირობები რომ ვენახები უნდა ჰქონდეთ თავისთავად, როგორც აღნიშნე მთაში ეს არის არანაკლებ 0.1 ჰექტარი, საკუთრებაში უნდა ჰქონდეთ რეგისტრირებული დანარჩენ ტერიტორიაზე, საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე 0.3. მთაში იცით რომ პრომ წირემის მეპაიების რაოდენობაც ხომ არ არის განსაკუთრებული. აი როგორც აღნიშნე, ბარში ეს არის რომ კოოპერატივს უნდა ჰქონდეს არანაკლებ 20 ჰექტარი ვენახი საერთო ჯამში მობილიზებული კოოპერატივის ან და კოოპერატივის მეპაიების საკუთრებაში და არანაკლებ 20 მეპაიე. რა შეიძლება მთას არანაკლებ 10 ჰექტარი და არანაკლებ 10 მეპაიე. 500.000 ლარი სახელმწიფოს თანადაფინანსება, ანუ კოოპერატივებს შეუძლიათ მიიღონ აღჭურვილობის შესაძენად 500.000 ლარამდე, სადაც მთაში არის თანამონაწილეობა მხოლოდ 5% საქართველოს დანარჩენ ტერიტორიაზე, 10% კოოპერატივების მხრიდან. და როგორც ვიცი, ეს რეგიონული შეხვედრების დროს გამოიკვეთა ეს პრობლემა, რომ საჭირო იყო გარკვეული ცვლილებების შეტანა. მინისტრმა განაცხადა, რომ რეგიონებში ჩატარდა გარკვეული შეხვედრები. ამ შეხვედრების შესახებ რომ მოგვიყვეთ, უფრო კონკრეტულად რა პრობლემა გამოიკვეთა, რომლის გამოც გადაწყდა ამ ცვლილებების შეტანა? ძალიან ბევრი შეხვედრა ჩატარდა რეგიონებში, რა თქმა უნდა, ჩვენ ფაქტიურად ბუნებრივია ფერმერი ბევრია, მევენახე ბევრია და ჩვენ ვითვალისწინებთ მათ მოთხოვნებს, იმიტომ რომ ისინი ოპერირებენ რა თქმა უნდა ბაზარზე, ისინი აწარმოებენ რეალურად პროდუქციას, მათ აქვთ ურთიერთობა შემსხვედველებთან, მათ აქვთ თქვათ ბაზარზე ოპონირების საშუალება და უფრო მეტი ნიუანსებია მათი მხრიდან დანახული. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ინტენსიური შეხვედრები გვაქვს როგორც სოფლებში მეწარმეებთან, წარმოებლებთან, ასოციაციებთან და ასე შემდეგ, ფაქტიურად როგორც გადაწყდა, რომ მათი პოზიცია უფრო მოქნილი იყო მათი მხრიდან, რომ თვითონ შეერჩიათ მათთვის საჭირო აღჭურვილობა, ვთქვათ, იმიტომ რომ ბუნებრივია ჩვენ ვთქვათ ჰქონდა ყველა ის აღჭურვილობა, რა თქმა უნდა მეცნიერულ დონეზე შესწავლილი ამ კონსულტაციების შედეგად და ყიდულობით გარკვეულ კომბინაციაში ამ აღჭურვილობის ჩამოთვლას, რომელიც საშუალებას იძლეოდა დაემზადებინათ ღვინო. უბრალოდ ამ ცვლილებით ეხლა ვთქვათ ის იყო ერთი სტანდარტის ტენდერი, თუ ყიდულობდით ამას,
შესაბამისად მათ უფრო მეტი საშუალება მიეცა, თქვა შეიძლება უფრო ახალხარისხიანი უფრო სხვა განადგურები, რომელიც თქვა ჩვენ არ ქონდა გათვალისწინებული სხვა დამატებითი პროდუქციისთვის და ამავდროულად და პრიორიტეტი რომ მე ვენახეობაზე გაკეთდა, ეს რატომ გადაწყდა? Ну, ხურზენი ზოგადად იცით თქვენ რომ რეგიონების მიხედვით როგორ არის განაწილებული ეს პრობლემა? თქვათ, სადაც ვინა უფრო განვითარებულია როგორც პროდუქტი, თქვათ, კახეთის რეგიონში, იქ უფრო ნაკლებად დგას თუ? Ანუ, ყველა როგორ გითხრათ, ჩვენ უკვე 2 წელია პროგრამას ვაგურცელებთ. Ანუ, დავიწყე და პროგრამის გაგურცელება 2017 წლიდან 2018 წლებს სულ ახალი პროგრამა იყო. უცოდ ვერა უგო ყველა მალო ამაც უნდა კოოპერატივის ჩამოყალიბება თვითონ კოოპერაციული სისტემა საქმიანობის ეს უნდა ადამიანებმა თვითონ უნდა გადაწყვიტონ რომ ამ სურთ ერთად საქმიანობა ეს არის ძირითადი პრინციპი სულ 13 კოოპერატივია რომელმაც მიიღო ამ პროექტში მონაწილეობა ამ პროგრამით ისარგებლა და მიიღეს ის აღჭურვილობა განაგარები და აქედან 13 და 12 კახეთის რეგიონში მოკვედი ერთი არის იმერეთის რეგიონში და რაც შეეხება იმ ორ წელიწადს, რაც უკვე გაქვთ ეს პროგრამა და ფუნქციონირებს. რა შედეგები ამ დროისთვის და ზოგადად როგორ ფიქრობთ იმ საბჭოთა პრაქტიკის შემდეგ, რომელიც არსებობდა კოოპერატივებთან მიმართებაში? რამდენად ხვდებიან მეწარმეები, რომ სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების ხელშეწყობის პროგრამა დღეს არის აბსოლუტურად სხვა და კოოპერატივი ზოგადად სულ სხვა სტრუქტურაა და არა ის, რაც იყო საბჭოთა კავშირის პერიოდში? რა თქმა უნდა, თავიდან ეს პროცესი ცოტა ნელაწავიდა, იმიტომ რომ მე ზუსტად ამ მენტალურ განსხვავებაში იყო, იმიტომ რომ ის მეხსიერება არსებობდა და თქვა გარკვეული შიში არსებობდა ამასთან დაკავშირებით. უბრალოდ რაც უფრო ბევრი პროექტი დააფინანსე და შევედი და ბევრი შეხვედრები გაიმართა, შესაბამისად უკვე ნელა დარწმუნდნენ, რომ დღეს მართლა თვითონ არიან მესაკუთრეები იმ სიკეთის, რაც მათ გააჩნიათ ამ კოოპერატივის პროგრამებში. ანუ არავინ არ განახობს რა აწარმოოს, არავინ არ განახობს აწაიღოს, როგორ წაიღოს, როგორი სახის, როგორი დიზაინის აწარმოოს. უბრალოდ დარწმუნდნენ, სახელმწიფოს მხრიდან მხოლოდ ხელშეწყობა ხდება, მხოლოდ კონსულტაცია ხდება და პირიქით, სხვადასხვა ტრენინგების მეშვეობით სახელმწიფო ეხმარება მათ თქვა მათი განათლების, მათი კვალიფიკაციის ამაღლებაში და თქვა სხვა სორტიმენტის პროდუქციის წარმოების შესწავლის თვალსაზრისით. შესაბამისად მათ ნახეს, რომ მათ მიიღეს ეს პრობლემად მიიღეს ეს დანადგარები და ამის სანაცვლოდ არავინ არ მისულა არაფერი არაგურიცხია გადასაღადი არ მომატებია და არაფერი ეს დავინო ვიღაცა თქვა ესეთი განწყობა შეიძლება და ყოფილიყო ყოველ შემთხვევაში ნუ განწყობა სუ მეხუთე წელიწადია იმ ექვს წელიწადს ავიდა რაც კოოპერაციული სისტემა მუშაობს საქართველოს თქვენში 2013 წელს იქნა მიღებული კანონი 2020 წელს იქნა პირველ კოოპერატივზე სტატუსი მინიჭებული და დღეის მდგომარეობით 1031 კოოპერატივია საზოგადო სამეურნეო სტატუსში და შეიძლება მდგრადობა სტატისტიკურად როგორც ვიცით დიდხანს არ ნარჩუნდება ხოლმე ეს კოოპერატიული სისტემა ბიზნესში ბოლო პერიოდში თუმცა თქვენი ბენეფიციარი კოოპერატივები ალბათ ასე არ არიან და სულ გაქვთ წვდომა ინფორმაციაზე და ამოწმეთ ალბათ შენარჩუნდნენ თუ არა ის კოოპერატივები რომელიც პროგრამის ფარგლებში დაფინანსდნენ ინარჩუნებენ თუ არა თავიანთ ერთობლივ საქმიანობას და უნდა გითხრათ რომ თქვა აი ამ ბოლო პერიოდში გაგრძელებული ცოტა მასშტაბური პროგრამები შეიძლება როგორც არის თქვა გვინის წარმოება ეგენახი კოოპერატივების ხელშეწყობის პროგრამა ძის წარმოებელი კოოპერატივების ხელშეწყობის პროგრამა აღავთია რეგიონებში მოკვეთი კოოპერატივების ხელშეწყობის მეფუტკრეობის მიმართულება ფაქტობრივად შემიძლია გითხრათ რომ ყველა კოოპერატივი შენარჩუნებული აქვს სტატუსი. ამუნდინარი იქიდან რომ ჩვენ პროგრამებს როცა ვაგრძელებთ კოოპერატივებს გარდა იმისა რომ თქვა ხელს უწყობთ ასევე გარკვეული ვალდებულება გარკვეული პერიოდის განმავლობაში ასევე ერთ-ერთ ვალდებულებას წარმოადგენს რომაც უნდა შეინარჩუნოს სტატუსი. უბრალოდ ეს ჩვენი როდესაც საქმიანობა როდესაც ხედავს იქეთეს ხედავს იქეთ ბუნებრივია შემდეგ არის უფრო სურვილი რომ თქვა მეტი და მეტი კოოპერატივი ჩამოაყალიბონ ან კიდე მეტ ადამიანს სოფლებში უშდება სურვილი როცა უყურებს ამ წარმატების გარკვეულ მაგალითებს რომ გახდეს ისეს კოოპერატივი სერვი როგორც ვთქვათ არაერთი მაგალითი იყო კაი კლასიკური მაგალითი მეფუტკრეობის მიმართულებით როდესაც ჩვენ მეფუტკრეობის პროგრამა დავიწყეთ ეს იგულისხმებოდა რომ მათი მატერიალურ-ტექნიკური ბაზის გაუმჯობესება ვარიგებდით სკეებს სიბრუტებს იყო ტრენინგები რომ თქვათ გვესწავლებინა უფრო უკეთესად როგორ ეწარმოებინათ აფრი და მოევლოთ ფუტკრისთვის აი ვალისა და ბაღდადის მუნიციპალიტეტში შეიქმნა კოოპერატივი რომელსაც ხუთი კოოპერატივი რომელსაც მეფუტკრეობით იყვნენ ეს ფერმერები დაკავებული, ჩამოაყალიბეს ეგრეთ წოდებული მეორე დონე თვითონ ამ კოოპერატივებმა მიიღეს სხვა ჩვენი ეგეთ პროგრამებში მონაწილეობა. დავიდა ნაწარმოები 10 ტონას გარკვეული რაოდენობის დაახლოებით 700-ამდეს გაიყოს მობილიზებული. დღეს უკვე 7000-ის გაქვს მობილიზებული 70 ტონა აწარმოეს. ჩვენი პროგრამების მიხედვით 500-ამდეს ლარამდე სესხი აქვს თან ამას რატო ვიზათი სხვა კოოპერატივის გასაგონად ეს არ არის საშიში. თუ
საქმიანობ თუ პროდუქციას ვქნებ, უნებრივია ყველაფერი დაძლევა დედ. ეს ხებს ეხმარებიან უკვე. სტატისტიკა შეიძლება სხვა რამეზე მიუთითებს, თუმცა თვალნათელი შედეგი ის გვაქვს, რომ ხედავთ, რომ ბიზნესი უკვე ხდება, რომ ერთად გარკვეული საქმის კეთება, უფრო იავლია დარჩელის კოოპერატივიც არის ერთ-ერთი ნათელი მაგალითი თხილის. ძირითადი პრინციპი რა არის ამ კოოპერაციის? რატომ ხო კოოპერატივი? ამ შემიძლია უბრალოდ სტატისტიკურად საერთაშორისო გამოცდილებით გითხრათ. სოფლიოში სოფლის მეურნეობის პროდუქციის 63-70% კოოპერატივი ფერმერთა გაერთიანება. ანუ ძირითადი პრინციპი არის, რასაც ვერ ვაკეთებ მარტო. ის შემიძლია გავაკეთებ ერთად და ეს არის სოლიდარობა.